ყოველ დღე, ყოველ წამს ქრებოდნენ ადამიანები, მიიყავდათ და აი დაახლოებით ასეთ დროს კარზე იყო კაკუნი და წაიყვანეს სანდრო. ბაბუა იყო ჟურნალისტი. ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც დაიბარა პირადად ბერიამ განყოფილებაში, მას უნდა დაეწერა წერილი მის ძალიან ახლო მეგობარზე. ბაბუა შემოუთხრა ბერიას, რომ მე ამ ადამიანს ვიცნობ როგორც პატიოსან ადამიანს. აი შემიძლია დაგიწერო, მეც მე ვერაფერს დავწერო. ბერიამ თვალებში ჩახედა ბაბუას და უთხრა, რომ ეს არის შენი ბოლო სიტყვები. კი ეს ჩემი ბოლო სიტყვა არისო და დაემშვიდობდნენ ერთმანეთს და სახლში როდესაც მოვიდა ბებიას, როდესაც მოუყვა ბებიამ თქვა, რომ აქ სრულდება ჩვენი ცხოვრებაო. ამ დროს წაყვანის შემდეგ ბებია ჩემის ცხოვრება აბსოლუტურად ისე შეიცვალა, რადიკალურად შეიცვალა, არავინ ელაპარაკებოდა, არც მეზობელი, არც ახლობელი, ყველა ფარდასაფარებდა. როდესაც გაივლიდა, თვითონაც ერიდებოდა სხვათა შორის ადამიანებს, არ უნდოდა რომ სხვა ადამიანებიც ჩაეგდო რაღაც ისეთ მდგომარეობაში. ერთი თვის თავზე ზუსტად კარზე იყო მეორე კაკუნი. როდესაც ბებია მიიყავდათ, ლამარა, მისი შვილი აივანზე გამოიქცა და გადაძახა დედა უთხარი ბებიას ნუ ტირისო. ამის მიღმა მე მგონი არანაირი ტკივილი არ არსებობს. ეს რომ ახსენდება მგონია რომ ამაზე რთული მე მგონი არაფერი არის. ნახშირის გაზამზიდავ გაუბედურებულ ვაგონებში შეყარეს ბებია და სადღაც 300-მდე ქალბატონი. ადამიანები ვერც დგებოდნენ, იყვნენ ერთ ადგილას გაშეშებულები. ყინავდა ისე რომ მახსოვს ყვება ბებია ეს ლეიბები რომ დააფინეს ლეიბები ეწებებოდა, ეყინებოდა კედლებს, ვაგონის კედლებს, ისეთი სიცივე იყო. აჩერებდნენ ტბორებთან, საიდანაც იღებდნენ ყინულს, ადნობდნენ და აი ამ ყინულის დამდნარ წყალს ასმევდნენ ამ ქალბატონებს. ერთი თვის თავზე გამოყარეს, იყო რამოდენიმე ციხე, როგორც მახსოვს, ქალების ციხე, დაახლოებით, თვე და რამოდენიმე კვირის შემდეგ წაიყვანეს ჯესკაზგანში. ჯესკაზგანში ჩასულს დახვდათ არაფერი. იყო მხოლოდ და მხოლოდ მოშიშვლებული ტერიტორია. უთხრეს რომ აი აქ არის რაღაც ხის მორები და თქვენ თვითონ გაითხარეთ ნარები და იცხოვრეთო უთხრეს და რაღაც გამოთხარეს რაღაც დიდი ღრმული, გადააფარეს ეს ნარები და რამოდენიმე ხანი იყვნენ იქ. ბებიას პროფესია არქიტექტურა, რომ არ ყოფილიყო ალბათ ბებია ვერც გადარჩებოდა. იქ კითხულობდნენ ვინ რა პროფესიის იყო, მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ გამოეყენებინათ მათი რესურსი. წაიყვანეს და ისე ყვება ბებია ამ ამბავს რომ როდესაც მივედი, შევედი რაღაც ოთახში პირველად ხელში რომ რეიშინა დავიჭირეო, ტირილი ამივარდა, იმიტომ რომ ამაზე ახლობელი არავინ მყავდა. ანუ ამას რო ვკითხულობ, ძალიან სულად ხდები. ჩემთვის სახაზავს ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან ბევრი სახაზავი გვაქვს სახლში. შვილთან და დედასთან კომუნიკაცია რამოდენიმე წელიწადში მიეცა. გეგმას 125% თუ შეასრულებდნენ, მაგ შემთხვევაში ჰქონდათ მიწერის უფლება. ამ დროზე კითხულობდა სულ მუდამ და ამ დროზე პასუხი არ იყო. და სანამ დაბრუნდებოდა, ხო ეს კიდეც რომ იქ რო ჩახვალო, იცოდეო რომ შენ იქ არავინ იქნებიო და არაფერი იქნებიო და მოდიო იმუშავეო, დარჩიო ერთი წელი მაინც იმუშავეო, სულ რო არაფერი მქონდესო მე ვიქნებიო ჩემ შვილთანო და ერთი წამიც არ უფიქრია იმაზე რომ დარჩენილიყო. ლიზიკომ ჯესკაზგანში გაატარა 9 წელი. როდესაც ბებია სახლში მოდიოდა, რა თქმა უნდა, ხა წინასწარ ხوار გააფრთხილებდა, არც იცოდა არავინ როგორ ჩამოვიდოდა და კარი გააღო ერთმა ხუჭუჭა ძალიან საყვარელმა გოგონამ.
თქვენ მიიგნებაოთო იკითხა გოგონამ და ლიზიკომ შეხედა და უთხრა შენო ლამარა ხარო? კიო მეო ლამარა ვარო. მეო დედაო ვერ იცანიო. ზუსტად ისე მოხდა როგორც უთხრეს. არავის რომ არ ჭირდები და არაფერი რომ არ ხარ და ახლობით ესეთი რაღაც იყო და რას წარმოვიდგენდიო რომ იმაზე მეტად გამიჭირდებოდა ვიდრე იქ მიჭირდაო. თავის მოკლაც გადაწყვიტა რაღაც მომენტში ხითთან იდგა და აი უცებ შეუტრიალდა ყველაფერი რომ ძლივს ჩამოხვედიო და ვის უტყუებ ბავშვო და აი მაგან გამაჩერო. რაღაცნაირად აეწყო მე მათი ცხოვრება. ლიზიკომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ლამარასთვის აი ეს 9 წელი მართლა აენაზღაურებინა და ყოფილიყო ნამდვილი დედა, მიწყვნილი დედა, რასაც გვია და მიწყვნილი ბებია. კიდევ არ ჯეროდა რომ ბაბუა დახვიდეს. რა თქმა უნდა მივიდა კიდევ ერთხელ სამართველოში და გაიგო რომ ფილტვების ანთებით იყო გარდაცვლილი. და კიდევ მოვიდა ერთი ცნობა, სადაც ეწერა რომ ესე იგი ანდრო კოპაძე არაფერში არ არის დამნაშავე, რომ მისი დანაშაული არ არსებობს. ბებია ამბობს რომ ესეთი საშინელი ბოდიში ცხოვრებაში არ მიმიღიო. შემდგომ უკვე მე თვითონ ნახე ეს როდესაც არქივები გაიხსნა, იყო გამოფენა, დახვრეტის ოქმი მე თვითონ ჩემი თვალით ვნახე, მესამე დღეს დახვრიტეს როგორც წაიყვანეს. ყოველ დღე, თითქმის ყოველ დღე იხსენებდა ბებია ამ ამბებს. დედა ჩემო თხოვა ლიზიკოს, რომ აი ლიზიკო სანამ შენ ხარ კი კარგია გვიყვები და შენ რო აღარ იქნები მე შეიძლება ჩვენ ისეთი სიზუსტით აღარ გვახსოვდეს ეს ისტორიები და მოდი დაწერეო. თავიდან რაღაც თითქოს იუარა, მაგრამ მესამე დღეს ითხოვა კალამი, თითქოს ერთ ამოსუნთქვაში დაწერა და დატოვა. ბებია მუდამ ჩართული იყო მიმდინარე მოვლენებში. მე მახსენდება 90-იანი წლები, მახსენდება როგორი ასე ვთქვათ იმედიანად იყო, როგორ უხაროდა თავისუფლება, როგორ უხაროდა ის მომენტი, როდესაც ჩვენ გავხდით დამოუკიდებლები. ლიზიკო ღერძი იყო, რომლის გარშემოც ტრიალებდა ეს ოჯახი. ახლა რომ ყოფილიყო ლიზიკო, ზუსტად ვიცი რომ ჩვენ ერთ აზრზე ვიქნებოდით. რომ თავისუფლებაზე ძვირფასი არაფერია.